მოგიდგენთ განთიადის სტუმარ ზემო ბეთლემის მაცხოვრიშობის სახელობის ტაძრის მდელმსახურს დეკანოს ზურაბ მჭედლიშვილს დაგვლოცეთ მამა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღეს ავტოკეფალის აღდგენის დღეა და ვიდრე უშუალოდ ვისაუბრებთ იმ პროცესებზე რაც უძღოდა წინ ავტოკეფალის აღდგენას, იქნებ შევახსენოთ ზოგადად საქართველოს ეკლესიის ისტორია ჩვენს მაყურებელს, როგორ დაარსდა საქართველოს ეკლესია, რამდენადაც ვიცით 60 ქულა და შესაბამისად დაარსებიდანვე ავტოკეფალური, თუმცა როდიდან ჩნდება პირველი იერარქია, ვთქვათ, აი აქედანო დავიწყოთ. აუცილებელი არის, რომ ყველას ულოცავთ დღევანდელ დღეს, მაგრამ თავარი არის, რომ ვიცოდეთ, რას ნიშნავს ავტოკეფალურობა და რატომ არის, თქვათ, მნიშვნელოვანი ეს დღეს, აღდგენის დღეს, რატომ არის. ჩვენი ეკლესია დაარსებული არის თავად მოციქულების მიერ. ეს დაარსება, ეს ისტორიულადაც არის გადმოცემული, რომ შემოსული იყო ერთი პირველად ანდრია პირველწოდებული და მასთან ერთად სიმონ კანანელი. და ამ ორმა მოციქულმა იქადაგა საქართველოში და როგორც კი სადაც კი მოციქულები ქადაგებდნენ და იწყებდნენ, ესე იგი ქვეყანაში სადაც შედიოდნენ და ქადაგებდნენ, იქ არსებობდა კიდევაც ეკლესია. ეს არის ღვთისმადლის გადმოსვლა, დგინდებოდა უდელსახური და იწყებოდა უდელმოქმედება. ერთ მხრივ სიტყვის გავრცელება, ქრისტიანობის გავრცელება, მეორე მხრივ თვითონ მსახურების, ლიტურგიის აღსრულება. და ცნობილი არის და ეს ბევრი წყაროთი არის მოსული, რომ სწორედ ანდრია პირველწოდებულის პერიოდიდან მოხდა ჩვენი ეკლესიის დადგინება. და ზოგადად, როდესაც ერთ ერში შემოდის მოციქული და ქადაგებს, ის თუნდაც პოლიტიკურად დაყოფილი იყოს ეს ქვეყანა, მაგრამ ეროვნული ცნობიერება, ეროვნულობით ის ერთი იყოს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ქვეყანა, ის ერი არის ქრისტიანობაში მოქცეული. ესე იგი, ამას შეიძლება დრო დაჭირდეს მერე და ეს მთლიანად განივრცოს მთლიან ერზე დროთა განმავლობაში, მაგრამ დაარსება იწყება სწორედ იქიდან, როდესაც შემოდის მოციქული და იწყებს ქადაგებას. რატომ იწოდება ჩვენი ეკლესია სამოციქულოდ, რომ გამოყოფილი არის ეს მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომლის მეშვეობითაც ავტოკეფალურობა და სამოციქულო ეკლესიის არსით გინდება. ყველა ავტოკეფალურ ეკლესიას, ძირითადად ავტოკეფალურ ეკლესიებს, რომლებიც ოდითგან ძველი ეკლესიები არის, აუცილებელია, რომ ჰქონდეს მოციქულებრივი წარმომავლობა. მაგრამ თუ კი მას ასეთი რამ არ აქვს, მაშინ უნდა იყოს კერიარხალური ეკლესია, დედა ეკლესია, რომლისგანაც ის წარმოიშვა, რომელმაც აღიარა ის როგორც ეკლესია და შემდგომ ის ფუძნდება როგორც ავტოკეფალურად. თუმცა ამ პროცესს, ასეთ წარმოშობას საკმაოდ დიდი ძალისხმევა ჭირდება ხშირ შემთხვევაში და ბევრ ერს, თქვა, დღევანდელ დღესაც არ აქვს ეს ავტოკეფალურობა. და ასეთი ბევრი არის, სადაც თქვა, ესა თუ ეს ეკლესია, თქვა ალექსანდრეს ეკლესია, რო ავიღოთ და ანტიოქის ეკლესია, ის მრავალ ქვეყანაში ავრცელებს თავის, როგორც კონსტანტინოპოლის ეკლესია, სხვადასხვა ქვეყნებში ავრცელებს თავის ავტოკეფალურობას და ის ეროვნული ეკლესიები, თქვა, თვითყოფადი ეკლესიები იქ არ არის. ესე იგი, როგორც თქვა, საქართველოში არის ან კიდევ სხვა რომელიმე ეკლესიაში. ამიტომ დღევანდელ დღესაც ძალიან დიდი დავისაგანი არის, და თუნდაც კონსტანტინოპოლის რამოდენიმე ხნის წინ კრება ჩატარდა, იქაც სწორედ ამაზეც იყო საუბარი, თუ დიპტიხში რა ადგილი უნდა ყავებოდა საქართველოს ეკლესიას. მე ხუთე თუ მეექვსე, ხო, შევდივარ თუ არა პენტარქიაში, ამაზეც საუბარი. ეს ამაზეც არის საუბარი, მაგრამ თუმცა არის ეკლესიები სწორედ აი იმის გამო, რომ ჩვენი ავტოკეფალურობა გაუქმებული იყო და შემდგომ მოხდა ის მისი აღდგენა, იქ წერი აღდგენა და არა მოცემა ავტოკეფალურობისა. აი სწორედ ამან გარკვეული პრობლემები შექმნა დღევანდელ დღესაც ეს სერიოზა, ზოგიერთი ეკლესია არ გვიხსენიებს ამ რანგში და არამედ უფრო მეცხრე ადგილზე გვიხსენიებს. ამიტომ არ ვარღოთ ამ წეს, ხო, მამო, ანუ ყველა ეკლესიას როდესაც ხდება მოხსენიება, თავისი ადგილი აქვს. აი რა მნიშვნელობა აქვს ამას, რა კი ამ თემას შევეხეთ, არ გადაუხიოთ თემას, მაგრამ აი რა ამ იერარქიას მოხსენიებაში რა მნიშვნელობა აქვს ესეთი? ეს მნიშვნელობა ეს არის, რომ დაარსებიდან თუ რომელი ეკლესიები იყო თავიდანვე თვითყოფადი ეკლესიები,
საქართველო ერთ-ერთი უპირველესი ეკლესია არის ის 60 ციკლი, იმიტომ იწოდება, რომ იმ პერიოდიდანვე მოხდა ჩვენთან ხადაგება. და თავისთავად, როდესაც ახლა ეკლესია არის ამ ასაკისა და ასეთი მემკვიდრეობისა, ის რომ თქვა უფრო გვიანდელ პერიოდის ეკლესიებზე უკან დააყენო, ის იმას ნიშნავს, რომ არ ცნობ მის ღირსებას იმდენად, ის რამდენადაც ეს მას ფლობს თავისთავად. იერარქია ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი არის. ანუ იმ ტელემაყურებლისთვის თქვა, ვისაც არის მნიშვნელობა აქვს. მნიშვნელობა ძალიან დიდი აქვს. პენტარქიაც იყო ხუთი, საერთოდ იხსენიებოდა ხუთი ძირითადი ეკლესია, ეს იყო დასავლეთ და აღმოსავლეთ რომის ეკლესიები, ესე იგი რომის და ბიზანტიის ეკლესია, იერუსალიმის ეკლესია, ანტიოქის ეკლესია და ალექსანდრიის ეკლესია. ეს ხუთი, ეს დაკავშირებული იყო ხუთ ჭრილობასთან. ესეც გარკვეულწილად სიმბოლური. მაშინ ითვლებოდა, რომ სოფლიოს წარმოადგენდა რომის იმპერია და ეს ხუთივე ეკლესია მის შიგნით არსებობდა. და ამ დანარჩენ ეკლესიებს თქვათ თავიდანვე გარკვეულწილად არ ცნობდნენ და არ აღიქვამდნენ ისე როგორც ავტოკეფალურ ეკლესიებად. და ამაზე საქართველოს ეკლესიას დროთა განმავლობაში უწევდა ბრძოლა. და ეს ვიცით კარგად, რომ თქვათ ჩვენ მიღებული გვაქვს კათოლიკოსის ტიტული გორგასლის პერიოდში და მეფე ვახტანგ გორგასლის პერიოდში, და ეს კათოლიკოსის ტიტული უკვე ნიშნავს, თვითონ სიტყვა კათოლიკოს ნიშნავს ეკლესიას, რომელიც არსებობს ბიზანტიის გარე სახელმწიფოში. ესე იგი, სხვა სახელმწიფოში არსებულ ეკლესიის მეთაურს ეძღვნებოდა ეს ტიტული. ესეც აღიარებას აღიარება არის, ეს დამოუკიდებლობის აღიარება არის. თუმცა ამასთანაც შემდგომშიც გრძელდებოდა ბრძოლა, რომ იყო თუ არა ავტოკეფალური ეს ეკლესია, ესე იგი თვითყოფადი დამოუკიდებელი ეკლესია. და ამაზეც შემდგომშიც იყო ამაზე ბრძოლა, თუნდაც გიორგი მთაწმინდელის პერიოდში. და ხდებოდა დროდადრო, ხდებოდა ამ თემის გაახლება. და აი, როდესაც უკვე რომის ეკლესია, დასავლეთის რომის ეკლესია ჩამოშორდა მე-19 საუკუნეში, დაიწყო და მე-19-ში ის ჩამოშორდა ეკლესიას, მაშინ დარჩა რა ეს მე-5 ადგილი ცარიელ, ვინ უნდა დამდგარიყო იქ. და ამაზე აი დღევანდელ დღესაც მიდის, დღევანდელ დღემდე მიდის ეს გარკვეული კამათი. არსებითად ყველაზე უფრო მეტი ასეთი ღირსება, რომელმაც მე-5 ადგილი უნდა დაიკავოს ეკლესიამ, სწორედ საქართველო არის. დღევანდელ დღეს კვიპროსის ეკლესია დგას ამ ადგილზე. კვიპროსის ეკლესია დააყენა კონსტანტინოპოლის საპატრიარქო და არ დააყენა არც რუსეთის ეკლესია. რუსეთი იყო, მაგრამ შეიყვანეს და მე-5 ადგილზე კვიპროსის ეკლესია არის მოხსენიებული. ამიტომ აი ეს ჭიდილი დღემდე არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ რატო მოხდა ასეთი უკან დახევა ჩვენთვის, რომ ვიცოდეთ რის გამო მოხდა ჩვენი ასე უკან დახევა. ჩვენ უნდა ყოფილიყავით 24 იმას. სოფლის საპატრიარქო განსაზღვრავს მამაო ამას, თუ სხვადასხვა ეკლესიების ასეთა შეჯერება ხდება და ისე განისაზღვრება. რა თქმა უნდა, სოფლის საპატრიარქოსთან ერთად ყველა ეკლესია განსაზღვრავს. სოფლის საპატრიარქო ასე იგი კონსტანტინოპოლის საპატრიარქო ჯერ კიდევ როდესაც საქართველოს ეკლესია უკვე ავტოკეფალური იყო, მას კათოლიკოსის ტიტული ჰქონდა, ჯერ მაშინ კიდევ არ იყო როგორც დამოუკიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. ეს შემდგომ მოხდა უფრო ცოტა მოგვიანებით, მისი გამოყოფა და წინ წამოწევა, როგორც რადგან დედაქალაქი გადავიდა ბიზანტიაში, კონსტანტინოპოლში, ამიტომ მოხდა ამ კათედრის გაძლიერება. მანამდე საქართველოს ეკლესია არსებობდა ჩვეულებრივად და კათოლიკოსის ტიტულიც ჰქონდა ანტიოქიის ეკლესიისაგან. აი ეს ანტიოქიის ეკლესიის აღიარებასთან ერთად ადრეულ პერიოდში, ახლა ესეთი რესკრიპტი არ ეძლეოდა, რომ თუ იყო თუ არა ეს ავტოკეფალური, ავტომატურად ყველა ეკლესია, სადაც მოციქულმა იქადაგეს და დაარსეს, ეს იყო ავტოკეფალური ეკლესია, საეკლესიო კანონმდებლობით არის განცხადებული და დამტკიცებული. მაგრამ ნუ გარკვეულ პერიოდში ხდება ისევ, ხდებოდა ისევ და ისევ, სადაო ამაში რა თქმა უნდა გარკვეული პოლიტიკური მიზნები და ზრახვებიც იყო ჩადებული და მოქმედებდა. და ამიტომ დღევანდელ დღესაც ეს მოქმედებს. ამიტომ ჩვენთვის ერთ-ერთი დამოკრკოლებელი
რაც არის რის გამოც ჩვენ ამ გვედავებიან ამ ადგილზე, ის არის რომ ჩვენ დავკარგეთ ავტოკეფალია რაღაც გარკვეულ პერიოდში და ეს საერთოდ ყველანაირი დარღვევა იყო კანონმდებლობის მიხედვით. არანაირი გაუქმება ავტოკეფალური ეკლესიისა არ არსებობს, არ შეიძლება, თუ კი ეს ამ ეკლესია თვითონ არ არღვევს მართლმადებლურ ცოდნას. ეს კი სწავლებას არაფერი როდესაც რუსეთის სახელმწიფო გაძლიერდა, შემოვიდა საქართველოში, თავისთავად მისი პოლიტიკურ მიზნებს ხელს უშლიდა საქართველოს ეკლესია, იმიტომ რომ საქართველოს ეკლესია და ზოგადად ეკლესია, რომელსაც ერში მოქმედებს, ის თვითყოფადობას აყალიბებს ადამიანს და ერის საერო მართლობის ძალმოსილებასაც იღებს ხელში, თუ კი საერო მართლობა არის გაუქმებული, იმიტომ რომ კონსოლიდაციას ეკლესიის ირგვლივ ახდენს შემდგომ ერე. ამიტომ ეს მათთვის მიუღებელი იყო და ამიტომ გაუქმეს, თორე კანონმდებლობით აი ზოგადად ესეთი შემთხვევაც რო იყოს, ოდესაც თქვათ რომელიმე სახელმწიფოში შემოვიდა მტერი და ეკლესიას მოუწია თავის ქვეყნიდან გასვლა და გადავიდა ისეთ ტერიტორიაზე, სადაც მოქმედებს ავტოკეფალური ეკლესია. იმ ეკლესიამ უნდა გამოუყოს მას ადგილი, უნდა მისცეს სამრევლო და შეუნარჩუნოს ავტოკეფალურობა, ვიდრე არ მოხდება იმ ქვეყნის, იმ ქვეყანაში შესვლა ისევ ამ ეკლესიას არ მოხერხდება. და უნდა შეუნარჩუნოს თავის თვითყოფადობა, არათუ თქვათ მის ტერიტორიაზე შევიდეს და იქ გაუქმოს მას ავტოკეფალურობა. არანაირი უფლება არ ქონდა. სულეთ უკანონოდ მოხდა. თუ მოხდებოდა, ესე იგი გაუქმება ერთი, რომ უნდა ყოფილიყო დარღვევა ჩვენი მხრიდან სწავლებისა, მთლიანად ეგ არამართლმადებლური სწავლება უნდა გავრცელებულიყო და მეორე მხრივ თუ კი ეს მოხდებოდა, ესეთ შეგონებების მერე ხდება, კირიარქალური ეკლესია შეეძლო რომ გაეუქმებინა ამას, სხვას არავის არ შეუძლია რომ ესე თვითნებურად მიიღოს გადაწყვეტილება. ამიტომ ეს დარღვევა, ეს გაუქმება არ იყო, ეს იყო უბრალოდ დაპყრობა და გარკვეულწილად დაალადობა, ანექსია, ეს უკანონო შეჩერება. ფაქტიურად ესეც მოხდა, იმიტომ რომ ვიცით რომ ამ პერიოდში ძალიან ბევრი მდელთავარი მოწამეობრივად აღასრულა იმის გამო, რომ ის ინარჩუნებდა და თვლიდა, რომ ის იყო თვითყოფადი ეკლესიის წევრი და არ იყო და არ შედიოდა რუსული ეკლესიის სინოდალურ მართლობაში, უარს ამბობდა ამაზე. ამას დიდი ბრძოლა დაჭიდა, 106 წელიწადი გაგრძელდა ეს ბრძოლა და ამის შემდგომ მოხდა ისევ აღდგენა, გამოაცხადა საქართველოს ეკლესიამ თავისთავად ავტოკეფალურობა და აღარ დაემორჩილა რუსეთის ეკლესიას. ამის შემდგომაც დიდი ბრძოლა იყო იმის მიხედვით, თუ რას დაუბრუნებდნენ, რა სტატუსით მოიხსენიებდნენ სხვადასხვა. საბუთი არ არსებობდა ხო? საბუთი არ სჭირდება ისეთ ეკლესიას, რომელიც ისინი დასაბამიდანვე არიან ავტოკეფალური ეკლესიების. რა საბუთი უნდა ქონოდათ ახლა, თუნდაც ანდრია პირველწოდებულის მიერ დაფუძნებული ეკლესია არის და ეს ისტორიულად ყველა პერიოდში მოიხსენება, გარდა იმისა, რომ მოხსენებისა, არც ერთი ეკლესია, თქვათ, არ მოგცემ საშუალება შენი თვითყოფადი სახელით აგაშირებინოს თავის ტერიტორიაზე მონასტერი, ტაძარი, როგორც თქვა ახლა ჩვენ იერუსალიმში ქონდა ხო, როგორც ათონის მთაზე ქონდა, იქ არ მოგცემენ როგორც ივერთა ეკლესიის სახელით. არამედ თუ კი ეს ეპარქია იყო, მაშინ როგორც ეკლესიაში, რომელიმე ეკლესიის შემადგენელი, ეპარქიის ან თქვა რაღაც გარკვეული სახელით. სხვა სტატუსით და არა როგორც ცალკე ეკლესიის სახელით. და ეს ყველაფერი იმას ადასტურებს, იმას აჩვენებს, რომ ეს იყო ცალკე ავტოკეფალური ეკლესია, ამას არაფერი საბუთი არ ჭირდება. მაგრამ დღევანდელ დღეს ეს რაღაც გარკვეულწილად მოთხოვნადი გახდა. პატრიარქის დიდი მოღვაწეობით, დიდი ღვაწლით მოხდა სწორედ აი ამ საბუთის და დამტკიცება საპატრიარქოს, ესე იგი კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან მიაღწია, რომ გამოცემულიყო ეს საბუთი და იქ ჩაიწერა, რომ ეს არის აღდგენის, ესე იგი არა თქვათ ეხლა მოგცეს ჩვენ ავტოკეფალია ვაღი არის, არამედ თქვათ ეს აღგვიდგინეს ის, რომელიც ჩვენ წართმეული ქონდა და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი სწორედ ამის შედეგზეც კი მაინც ხდება ჩვენი ისე უკან დახევა, იმიტომ რომ ზოგიერთი ეკლესია არსნობს, რომ ჩვენ იმ ადგილზე ვართ, თქვათ, თუნდაც მე-6-ზე, არამედ
თუკი ჩვენ უნდა ვიდგეთ, უნდა ვიდგეთ მეხუთეს. დიახ, მამო, პატრიარქის ტიტულატურაში ცვლილება აი ოფიციალური საბუთის მიღების შემდგომ მოხდა, ვთქვათ, მანამდე იწოდებოდა მხოლოდ კათოლიკოსად და შემდეგ კათოლიკოს პატრიარქად, ეს როგორ იყო? პატრიარქად იწოდებოდა, პატრიარქად მე-10 საუკუნის ბოლოს, მე-11 საუკუნიდან უკვე ეს ტიტული რო შემოდის, რომ საქართველოს ეკლესიის მართვა მეთაურსაც აქვს, მაგრამ რომ გაღიარონ კიდე სხვა, ეს კიდევ სხვა რამე არის. მაგრამ ეს პროცესი ყოველთვის მიდიოდა, ეს პროცესი გარკვეულწილად ეკლესიათა შორის ყოველთვის მიმდინარეობდა, თუ რამდენად თვითყოფადი იყო ეს ეკლესია. ეს არ არის დამოკიდებული მარტო ვთქვათ იმაზე, რომ ვინმეს მოსწონს ან არ მოსწონს, არამედ მთლიანად უნდა ყოფილიყო დაცული ის ძირითადი სწავლება და მოქმედება, რასაც თვითყოფადი ეკლესია ატარებს თავის თავში, უნდა ატარებდეს. და ამას ვახორციელებდით ჩვენ თუ არ ვახორციელებდით? ვერ ვახორციელებდით, არ ვახორციელებდით, ვერ ვასრულებდით თუ ვასრულებდით? აი აქედან გამომდინარე არის ყოველთვის დამოკიდებულება ასეთი, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ვატაროთ ეს ჩვენ თავში, თუ არ შეგვიძლია, თუ ვიღაცა გჭირდება რომ დაგვეხმაროს ამაში, აი აქედან გამომდინარე არის. ამიტომ ეს ბრძოლა ყოველთვის მინდოდა, როგორც ვთქვით, პოლიტიკური მხარეც ყოველთვის ჩართული იყო, ისევე როგორც რუსეთის ეკლესიას უშლიდა და დღევანდელ დღესაც თქვათ აფხაზეთში ვერ ხორცელებ, ჩვენ იმის გამო იურისდიქციას ვარ გვიშვებენ, იმიტომ რომ იქ როგორც კი საქართველოს ეკლესია დაიწყებს მოქმედებას, იქ თავისთავად უკვე რუსეთის ეკლესია ვეღარ მოქმედებს, თავისთავად უკვე თავის აზრს, თავის პოლიტიკურ განზრახვებს ვერ განახორციელებს. ეს წინააღმდეგობაში მოვა საქართველოს ეკლესიასთან, ამიტომ ის არ უშვებს. ასევე იყო ბიზანტიის პერიოდში, იმასაც არ ჭირდებოდა აქ რომ გაერთელებინა თავისი იურიდიული, თქვათ, სახელმწიფოებრივი თუ საეკლესიო პოლიტიკა, ამიტომ ეს არ ჭირდებოდა მას, რომ აქ ყოფილიყო სხვა ძლიერი ინსტიტუტი თვითყოფადი, რომელიც ხელშეუშლიდა. ამიტომ ეს ბრძოლა სულ მიდიოდა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ხშირად არის, რომ თვითონ ჩვენი მხრიდან მე არის ისტორიკოსებიდან გარკვეულწილად გაურკვევლობა ხოლმე განცხადებებისა, თქვათ, გამოქვეყნება ნაშრომებისა, სადაც არ არის საეკლესიო სამართალი გათვალისწინებული და ზოგადად ისტორიული მხრიდან ხდება მხოლოდ შეფასება, რასაც ძალიან დიდი ცუდი შედეგები ყובה ხოლმე დღევანდელ დღესაც. იმ მდგომარეობამდე არის მიყვანილი, რომ აი რომ ვიცოდეთ ჩვენ, აუცილებლადაც ავტოკეფალურობა აღდგა და აღიგინა საქართველოს ეკლესიამ, რუსეთის ეკლესიამ რაღაც გარკვეული მდგომარეობათი მოიხსენია ჩვენი აღიარა ეს, მაგრამ რაღაც გარკვეული დათმობებზე მაინც არ წავიდა და თქვა, რომ ესე იურიდიული მხარე და თქვათ პოლიტიკურად სახელმწიფოებრივ მდგომარეობას არ ცნობდა. ესე იგი კი აღიარებდა, მაგრამ ეს თქვათ ყველგან რო გაერცელებინა მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, აი ამას საშუალებას არ აძლევდა და ითხოვდა, რომ თქვათ სოხუმის ეს ეპარქია ჩამოეშორებინა მისთვის. ეს მაშინვე იყო ჩადებული და სინამდვილეში საქართველოს ეკლესია არათუ სოხუმის, სოჭის გარკვეული ეპარქიულ მდგომარეობასაც კი მოიცავდა თავისთავში. ესე იყო. თუმცა მამო, აფხაზი ავტოკეფალისტები აი ამბობენ, რომ თქვენივე მეცნიერების ნაშრომებშიო წერია ეს, ამას ვამბობ, რომ ზოგიერთი მეცნიერი წერს, რომ ჩვენ სადღაც მე-11 საუკუნეში შევედით დასავლეთ საქართველოში და მანამდე დასავლეთ საქართველო იყო, ანუ მათ ეს არგუმენტი აქვს კათოლიკოს, ხო, პარიზმის, რა ქვია, კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან. ეს არასწორი არგუმენტები არის, ამას შემდგომ მოყვება ძალიან ცუდი შედეგი, როდესაც აი მეტო ვახსენე, როდესაც იწყებს მოწკული ხადაგებას და შემოდის ერში, ეს პოლიტიკურად შეიძლება მოწყვეტილი იყოს ერთმანეთისგან და არ იყოს ერთი მთლიანი სახელმწიფო, მაგრამ ერი ერთიანი არის, როგორც კი პოლიტიკურად მოეხსნება ეს ნახი, ისევე ერთი მთლიანდება, ხო? და რადგან თუ კი აღმოსავლეთში ხადაგე, ეს უბრალოდ არნიშნავს, რომ დასავლეთში არ ხადაგე, ერი ერთი იყო მაშინ და ამიტომ ჩვეულებრივად ყოველას ერთ ეკლესიის წიაღში ერთიანდება. არ შეიძლება რომ თქვათ ერთ ერში ორი ეკლესია იყოს, ასეთი რამე არ არსებობს არც ერთ ქვეყანაში, არსებობს და მითუმეტეს საქართველოში. ეს ოდითგანვე ჩვენ ეს 3000 წლოვანი სახელმწიფოებრივი ისტორია გვაქვს და არ შეიძლება რომ თქვათ ვიღაცამ თქვას, რომ სადღაცას მე-11 საუკუნემდე ისე რომელიც მთლიანი იყო 3000 წლის განმავლობაში, რაღაც პერიოდში თურმე ეკლესიურად ექვემდებარებოდა კონსტანტინოპოლს. არ შეიძლება, არასწორი არის, ამას თავისი კანონმდებლობები აქვს ეკლესიას და თუ კი თქვა დღევანდელ დღესაც რუსეთი ავრცელებს იქ თავისი იურისდიქციას, ეს კანონის მიხედვით დარღვევა არის. ამაზე
თვითონ როდესაც აღდგენა ხდებოდა იმ პერიოდშიც მითითებული იყო 30 და 35 კანონები, მოციქულთა კანონები, რომელიც პირდაპირ მიუთითებს თუ კი მაღალი იერარქია, სასულიერო მაღალი იერარქია დაემორჩილება სახელმწიფო მართველის ძალაუფლებას და მის პოლიტიკას გაატარებს, ესე იგი თუ კი მას აქვს მიზნად რომ ეს ქვეყანა დაიპყროს და ისიც მართლმადებული ეკლესიის წევრი არის. ეკლესიის მაღალი არაკი დაყვება ამას და სხვა ეკლესიის ტერიტორიას მიითვისებს, იქ დაიწყებს იურისდიქციის გავრცელებას, აკურთხებს მღვდლეებს და მღვდელმოქმედებას აღასრულებს, ესეთი ეპისკოპოსი უნდა მოიკვეთოს პირდაპირ წერია. უნდა დღევანდელ დღესაც იქ მადლმოსილი მდგომარეობა არ არის. იქ არ სრულდება ღვთისმსახურება, მადლმოსილი მსახურება მხოლოდ გარეგნული ფორმით ტარდება. იქ მადლი არ გადმოდის. ამიტომ ხალხი დატოვებული ყავთ მადლის მიღმა. ამიტომ აი დიდი ბრძოლის მეშვეობით ალბათ და პატრიარქის დაჟინებით, მისი ლოცვით არ არსებობს რომ უფალმა დაივიწყოს და არ შეასრულოს ის წუხილი, ისეთი ხვაწმოსელი პატრიარქის, ეს ასაკოვანი პატრიარქის, რომელსაც ასე თქვათ 20 წლის განმავლობაში თავის ეპარქიაში არ უშვებენ. არ არსებობს რომ უფალმა ვინმეს ეს აპატიოს და ისე დარჩეს ის რომ ეს წუხილი თქვათ ისე ჩაიაროს და არ მოეთხოვოს მათ პასუხი ღვთის წინაშე. დიახ, დიდი მადლობა მამაო და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რომ 1917 წლის 25 მარტს აღდგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და საქართველოს ეკლესია საუკუნეთა მანძილზე სულიერად ყვებავდა და ასაზრდოებდა ერს, აღდენდა მის კონსოლიდაციას როგორც თქვენ ბრძანეთ და დღესაც საქართველოს ეკლესია ამ ფუნქციას ტვირთულობს. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ რომ განთიადის სტუმარი იყო ზემო ბეთლემის მაცხოვრიშობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი. 9 საათი ერთად აღვასრულოთ ლოცვა და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში.